Ucrainis აღმოსავლეთში მყიფე მშვიდობის პირობებში ფრონტის ხაზზე მყოფი ჯარისკაცები ვითარების ესკალაციას ელიან. Luhanskis რეგიონში Novo Aleksandrivkaში მდებარე საცეცხლე წერტილს პატარა გარიზონი ამაგრებს. Volodymyri ამბობს რომ თავდაცვისთვის მზად არიან. Ჩვენ უკეთესი მომავლის იმედი გვაქვს. Ამავე დროს თუ საჭირო გახდება თავს დავიცავთ. Იმედი მაქვს თავდასხმა არ იქნება. Tris თავდასხმის პირველ მიმართულებაზე უკრაინელ ჯარისკაცებში სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს. Ზოგი მიიჩნევს, რომ რუსული არმია ხარკოვს შეუტევს პირველად. Ზოგი კი ფიქრობს, რომ ტერი შავი ზღვის სანაპიროებზე გადასხამს დესანტს. Უკრაინელ ჯარისკაცებს იმედი აქვთ, რომ მშვიდობა შენარჩუნდება, მაგრამ თავდასხმას ელიან. Rusetis Federatsiis mier dasavletisadmi tsaqenebuli ultimatumis shinaarsi adasturebs rom Moskovit dialogisa da shetakhmebisatvis mzad ar aris. Chveni sazgvao samkhedro zalebi massivur shetevas ver gaudzleben. Shesabamisat sanapiroebs mteri advilat daikavebs. Mi ase vfikrob. Qvela elis shetevas Kharkovisa da Donbasis mimartulebit, magram es mtsdari mosazrebaa. Ruseti taws zgvidan dagveskhmeba. Ukrainis aghmosavlet sazgvrebtan samkhedro krizisi kulminatsias aghtsevs. Სახელმწიფოს ჩრდილოეთ, აღმოსავლეთ, დასავლეთ და სამხრეთ საზღვრებთან რუსეთის ფედერაციის შერეგებული ძალების სამხედრო საჰაერო, სახმელეთო და საზღვაო ძალებია თავმოყრილი. Რუსული ჯარების კონცენტრაცია ამ მომენტშიც მიმდინარეობს.